ახალი მეფე მარტო ბრიტანეთს არ ჰყავს. ავსტრალია, ახალი ზელანდია და კანადა მხოლოდ რამდენიმეა იმ 14 ქვეყანას შორის, სადაც ჩარლზ მესამე გამეფდა და სახელმწიფოს მეთაურად ითვლება. ბრიტანეთის ერთა თანამეგობრობაში ჯამში 56 ქვეყანა შედის. უმეტესად ყოფილი კოლონიები, რომელთაც ახლა მეფე ჩარლზი მეთაურობს. Many countries have really been considering their own role. ბევრ ქვეყანაში მიმდინარეობს მსჯელობა თანამეგობრობაში საკუთარი როლის გადახედვის თაობაზე. ვფიქრობ, დედოფალ ელისაბედის გარდაცვალება თანამდებობით გამოიწვევს თანამეგობრობიდან უფრო მეტი ქვეყნის ჩამოცილებას. ავსტრალიის პრემიერ-მინისტრი ბრიტანელი მონარქის ქვეყნის მეთაურის პოსტიდან ჩამოცილების თაობაზე რეფერენდუმს გეგმავს. რესპუბლიკის გამოცხადებას ახალი ზელანდიაც განიხილავს. კარიბის ზღვის სამ ქვეყანაშიც მსგავსი გეგმები აქვთ. ცოტა ხნის წინ იამაიკაში ჩატარებულმა გამოკითხვამ აჩვენა, რომ 56% ბრიტანელი მონარქის სახელმწიფოს მეთაურად ხილვა აღარ სურს. ეს ნაბიჯი უკვე გადადგა ბარბადოსმა, რომელმაც გასულ წელს რესპუბლიკა გამოაცხადა. I made the point. ჩემი აზრით, ბარბადოსის რესპუბლიკად გამოცხადება არა იმდენად მონარქიის უარყოფა იყო, რამდენადაც უფრო საკუთარი თვითგამორკვევის უფლების დადასტურება. But more so than an affirmation of a right towards self-determination. მოვლენები საპირისპირო მიმართულებითაც ვითარდება. წელს თანამეგობრობას აფრიკიდან ტოგო და გაბონი შეუერთდა. Charles as the new head of the Commonwealth. Charles, როგორც თანამეგობრობის ახალი მეთაური, დედასთან და უელსის პრინცთან მჭიდროდ თანამშრომლობდა. ის ბევრს მოგზაურობდა თანამეგობრობის ქვეყნებში და განსაკუთრებულ წარმატებას მიაღწია მათი მდგრადი განვითარების და გარემოს დაცვის მიმართულებით. დებატები კოლონიური მართვის მემკვიდრეობაზე კვლავ განახლდა. This Commonwealth of Nations. ამერთა თანამეგობრობის სიმდიდრე ინგლისს ეკუთვნის. ჩვენთვის ეს სიმდიდრე არასდროს გაუნაწილებიათ. ასე რომ იამაიკაში მონარქია ჩვენი უიღბლო წარსულის მწარე მოგონება გახლავთ. ბრიტანულმა მონარქიამ სინანული გამოთქვა კოლონიურ ძალადობაზე, მაგრამ ფორმალური ბოდიში მას არასდროს მოუხდია. An apology is necessary. ბოდიში საჭიროა, სინდისის ქენჯნა უნდა ჩანდეს. უნდა დადგეს ისეთი დრო, როცა ბრიტანეთისთვის რეპარაციები ყოფილ კოლონიებთან ერთად წინსვლის მნიშვნელოვანი ნაწილი გახდება. ფორმალური ბოდიშის აუცილებლობაზე ბევრი საუბრობს. Yes. There is a need for those colonial powers to კოლონიურმა ძალებმა უნდა აიღონ პასუხისმგებლობა იმაზე, რაც ჩაიდინეს. თუმცა თანამეგობრობის შემთხვევაში ეს გაერთიანებული სამეფოს ხელმწიფეს ან მეფის კარის წევრების კონსტიტუციური პასუხისმგებლობა არ გახლავთ. ანალიტიკოსები უმეტესად თანხმდებიან იმაზე, რომ დედოფალი ელისაბედ მეორე თანამეგობრობის ერთიანობის შენარჩუნებაში დიდ როლს თამაშობდა. ახალი ხელმწიფის პირობებში კი მისი მომავალი შედარებით ბუნდოვანია.